Kirchi meti თავისუფლების ლიდერი კოლეგების წინააღმდეგ გამოდის. Opoziciat წოდებული პარტიების წევრთა ნაწილი და რიგ შემთხვევაში მთლიანად პარტიების სისტემის ნაწილად არიან ქცეული. Პოლიტიკურ ველზე მყოფი მოთამაშეების მნიშვნელოვანი ნაწილი დაინტერესებულია არსებული სტატუს-კვოს შენარჩუნებით. Ამის შესახებ Kirchi meti თავისუფლების ლიდერმა ვიდეო მიმართვაში ისაუბრა. Მისი თქმით, ოპოზიცია მოგებისთვის არ თამაშობს, უმეტესობა თამაშობს გადარჩენისთვის. Ჯაფარიძე აცხადებს, რომ სექტემბრიდან დაუმორჩილებლობას მთელი ქვეყნის პარალიზებას აპირებს და დროს სწორედ ამას დაუთმობს. Ჯაფარიძის განცხადებას გამოხმაურებები მოხდა როგორც ოპოზიციაში, ასევე მართველ გუნდში. Opoziciat წოდებული პარტიების წევრთა მნიშვნელოვანი ნაწილი და რიგ შემთხვევაში პარტიები მთლიანად სისტემის ნაწილად არიან ქცეული. Ანუ ისევე არიან დაინტერესებული არ დაკარგონ საპარლამენტო სკამი, კაბინეტი, მივლინებები, ბიუჯეტის ფული, საარჩევნო კომისიებში ადგილები, უფასო სატელევიზიო სარეკლამო დრო, მედია ყურადღება, რა ვიცი, საზოგადოების სტატუსი თუ რაღაც სხვა რაღაცები. Როგორც აი ოცნების ხარდამჭერი სიპის რიგითი უსაქმური თანამშრომელი დაინტერესებული არ დარჩეს უმუშევარ და შემოსავლის გარეშე. Ახლა დროს მანდატების დატოვებაზე საუბარია. Მანდატები უშლიდეს ნეტავ იმეს ხელს რამის გაკეთება უნდა თუ ვისაც უნდა. Საქმე მაშინ მდგომარეობს, რომ მანდატებს აბრალებენ იმ პრობლემას, რომელიც არ არის მანდატებთან დაკავშირებული. Შენ თუ რამე სერიოზულად გინდა მანდატები და რევოლუცია ამ შემთხვევაში თუ ამაზე საუბრობ, მანდატებით ეს უკეთესი გასაკეთებელია, იმიტომ რომ იმუნიტეტი გაქვს და უცხოთ ვერ გიჭერე. Ეხლა არ არის დრო ოპოზიციისგან კენჭების როლის, ტალახის როლის, იმხელა მტერი არ ყავს საქართველოს, როგორიც არის ქართული ოცნება სტრატეგია აღმოჩენებელი ჩვენ პარტნიორებთან, მეგობრებთან ერთად გარდაფული ვარ სწორედ შემოდგომის სამოქმედო გეგმაზე. Ბევრი სურპრიზი და სასიამოვნო სიახლე იქნება ნამდვილად. Აბსოლუტურად მესმის, აბსოლუტურად მესმის თვითონ პათოსის ჩათრევა ზოგადად ხელისუფლების მხრიდან ოპოზიციის რაღაც რუტინულ საქმიანობაში, რომელიც რეალურად ყველაზე მთავარ საქმეს მოასწენს, ეს იქნება ამოცანა, მართხედავს სავარაუდოდ ზურა ამ რისკებს. ჩვენ მოგვიწევს განსხვავებული ნაბიჯების გადადგმა შემოდგომიდან. ეს სალსახაა. ზურა ჯაფარიძეზე მე ყარათ მაქვს აზრი ჩამოყალიბებული. ეტყობა ის ჩახტილი შარვალი ამოიცვა უკან, რომელიც ადმინისტრაციულ საზღვართან ჩაიხადა და ეხლა აპირებს ხელისუფლების გადატრიალებას. Ისე არაუდგეს გვერდები შარვალ ჩახტელ ჯაფარიძეს, რომ მან ამ ქვეყანაში ვინმე გადაატრიალოს. დავესესხები აცგარდაცვლ შევარნაძეს, ვინმეს გადატრიალება თუ უნდა საკუთარ ლოგინში გადატრიალდეს. არსებობს რადიკალური ოპოზიცია, რომელიც ქუჩის პოლიტიკას ემხრობა და არსებობს ოპოზიციური პარტიები, რომელიც ევროპულ საპარლამენტო შედეგზე ორიენტირებულ პოლიტიკას უჭერს ხარს. თუ რომელი სჭირდება ჩვენ საზოგადოებას და ჩვენს ქვეყანას, ამაზე ვფიქრობ, პასუხი არის ნათელი.